ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დამატებით საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით საქართველოს გენერალურ კონსულს მიმართეს. მათი თქმით, ყველაზე მეტი ქართველი ბრუკლინში ცხოვრობს და აუცილებელია მეგაპოლისის ამ ნაწილში საარჩევნო უბანი არსებობდეს. მით უფრო რომ ხმის მიცემა სამუშაო დღეს მოხდება და ძალიან ბევრი ემიგრანტი ვერ მოახერხებს მანჰეტენზე გამგზავრებას. ემიგრანტებმა 100 მეტი ხელმოწერა წარმოადგინეს კანონით კი 20 ხელმოწერა საკმარისია იმისთვის, რომ დამატებით საარჩევნო უბანი გაიხსნას. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების სახელით შევიტანეთ კოლექტიური განცხადება საქართველოს საკონსულოში ქალაქ ნიუ-იორკში. განცხადების თანახმად, რომელსაც 130-ზე მეტი ქართველი ემიგრანტი აწერს ხელს, ვითხოვთ კიდევ ერთი საარჩევნო უბნის გახსნას ქალაქ ნიუ-იორკში. იმდენად დიდია აქტივობა ბრუკლინში მცხოვრებლების, რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონისა და კონსტიტუციის საფუძველზე, რომ CS-კომ გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნა და უფლებები ყოველგვარი დაბრკოლებებისა და გართულების გარეშე და მაყოფილოს ქართველი ემიგრანტების მოთხოვნები უბნის გახსნასთან დაკავშირებით. ჩვენი მოთხოვნა განპირობებულია იმით, რომ საარჩევნო დღე დაენიშნა ორშაბათი. ორშაბათ დღეს ქართველ ემიგრანტებს არ შეუძლიათ მოსვლა 70 კილომეტრის დაშორებით მანჰეტენზე.